უნდა ითქვას, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ინფორმაცია, რომელიც აქ მივიღეთ, იმ კითხვებზე პასუხი, რომელიც ჩვენ აქ მივიღეთ, და მნიშვნელოვანია ის, რომ ხედავთ, რომ მშენებლობა მიდის თანამედროვე სტანდარტებით, გათვალისწინებულია სოციალური პროექტები და ბუნებაზე ზემოქმედება არის მაქსიმალურად მინიმალური. პლუს ამას, მშენებლობის პროცესში ყველა იმას ქანთ და ყველა იმ ქვას, რომელიც აქ მოიპოვება, ადგილზევე გამოიყენება. Zogadat არის ის, რომ ჩვენ უფრო მეტ ზოგებულობ აღნიშნული კომპანიის შესახებ, ჩვენ უფრო მეტ ზოგებულობ იმის შესახებ, რა პოტენციალი აქვს და როგორი მშენებლები იქნებიან ისინი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ახალ ქალაქში და ძალიან კმაყოფილი ვარ ამ სანახაობით, რასაც აქ ნახულობ. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ უპირველესი არის ის, რომ ამ პროექტის განხორციელებაში ჩართულია თვითონ მოსახლეობა, გათვალისწინებულია მათი ინტერესები და კოორდინირებულად არის მუშაობა როგორც მოსახლეობასთან, ასევე ალბათ არსებულ ხელმძღვანელობასთან ამ შემთხვევაში. და ყველაზე მეტად კმაყოფილი ვარ იმით, რომ მიმდინარეობს შენებლობა ძალიან ნაყოფიერად, არის ყველაფერი მოწესრიგებული, დაგეგმილი და მიზანმიმართული. ესეც ადგილზე მოვინახულეთ, მიმდინარე პროექტები დაუძღვნით, რომ ნამდვილად ევროპული სტანდარტებით აშენდება მომდენო პროექტებიც. რაც შეეხება უშუალოდ საბჭოს, ძალიან კარგია, განსხვავებული სფეროდან არიან ადამიანები შეკრებილი ამ საბჭოში და გამოთქვამენ თავიანთ განსხვავებულ აზრს, მსჯელობენ და ერთად მიდიან რაღაც საბოლოო დასკვნამდე, რაც საბოლოო ჯამში აისახება პროექტზე და მაქსიმალურად იქნება საზოგადოების აზრი გათვალისწინებული. Რჩეულობა საბჭოს არსებობა და შექმნა თავისთავად მნიშვნელოვანი რამ არის, იმიტომ რომ განსხვავებული მოსაზრებების, შეხედულებების და დამოკიდებულებების ადამიანები არიან, გაერთიანებული ასევე პროფესიული თვალსაზრისითაც, და ბუნებრივი არის, რომ ამდენი ადამიანის განსხვავებული ხედვა რაღაცა ერთ ჭეშმარიტებამდე მიიყვანს, ხო? და რეკომენდაციების თვალსაზრისითაც პროექტისთვის ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, ასე რომ არ იყოს, არ შეიქმნებოდა. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს ვიზიტს, ეს კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ რაღაცებზე საუბარი ბუნებრივია, ეს პრეზენტაციები ჩვეულებრივ ფორმატში მისაღებია, მაგრამ უფრო მეტად საინტერესო არის, როცა ადგილზე ნახულობ, რა გაკეთდა და როგორ კეთდება და რას გეგმავენ, რომ გააკეთონ. ადგილზე ვნახეთ ეს სამუშაოები. ნებისმიერი კითხვა, რომელიც შეიძლება დაგებადოს აქ ადგილზე მოსულს, ყველა კითხვაზე აქვს მოქალაქეს პასუხი მეტირადად. მივდივარ ინფორმაციებით დახუნძრული ჩვენ სოფელში. ყველაზე მისასალმებელი არის ის, რომ ადგილზე ვნახეთ ის სოციალური პაკეტები, რაც გაუკეთდა ადგილობრივ სოფლებს. ეს მისასალმებელია, ძალიან მნიშვნელოვანია და მე ველოდები ჩვენ სოფელში მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებას. ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი ჩვენთვის. Кавказის განახლებადი ენერგიის ჰოლდინგი.